გადაცემის ამ ბლოკს საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის არსებულ ეკონომიკურ კავშირებზე საუბრით ვიწყებთ, რომელიც 6 ნოემბრის არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე ჩვენი ქვეყნისთვისაც გააქტიურდა. ქვეყნის 47-ე პრეზიდენტი, როგორც ალბათ ყველას უკვე მოგეხსენება, დონალდ ტრამპი გახდა, რომელიც წინა საარჩევნო პოლიტიკიდან გამომდინარე ინფლაციური და მიგრაციული კრიზისების დაძლევას გეგმავს. სავარაუდოა, რომ ტრამპის მკაცრი საიმიგრაციო პოლიტიკა ქართველებსაც შეეხება, თუმცა ვიდრე ამ შედეგებზე ვისაუბრებდეთ და ვიდრე სტუმარი შემოგვიერთდება, იქამდე მოკლედ გადავავლოთ თვალი ჩვენს მაჩვენებლებს, რაც ამერიკასთან გვაკავშირებს. მიმდინარე წლის 9 თვეში საქართველოს ამერიკის სავაჭრო ბრუნვა 1,462 მილიონი დოლარი შეადგინა, რითაც მეზობელი თურქეთისა და რუსეთის შემდეგ უმსხვილესი სავაჭრო მიმართულებების რეიტინგში 8.8%-იანი წილით მესამე ადგილი დაიკავა. ოფიციალური სტატისტიკის თანახმად, წლის ამ პერიოდში ქვეყნის სავაჭრო ბრუნვა წლიურად 10.4%-ით შემცირდა. კლების მიზეზი თავის მხრივ იმპორტის კლება იყო. ამ პერიოდისათვის საქართველოს ამერიკიდან 1,376 მილიონი დოლარის ღირებულების საქონელი შეიძინა, რაც გასული წლის იმპორტის მაჩვენებელს 12.4%-ით ჩამორჩებოდა. აშშ-დან იმპორტირებული ტოპ 5 საქონლის რეიტინგი ასე გამოიყურება. პირველ ადგილს იკავებს მსუბუქი ავტომობილები 1,259 მილიონი დოლარით, 103,206 ერთეულზეა საუბარი. მოყვება მას თხილი და სხვა კაკალი ჯამურად თითქმის 19 მილიონით, ასევე კვების პროდუქტები 5.3 მილიონით, კოსმეტიკური საშუალებები 4.6 მილიონით, მოტოციკლები და ველოსიპედები 4.4 მილიონი, ჯამურად 666 ცალი. რაც შეეხება იმპორტს, ტოპ 5 საქონელს შორის არის ფეროშენადნობები 59 მილიონით, ყურძნის ნატურალური ღვინოები 5.9 მილიონით, საფრენი აპარატების ნაწილები 5.2, შავი ლითონის მილები, მილაკები 4.9 მილიონი და ხილისა და ბოსტნეულის წვენები, რომელიც თითქმის 4 მილიონის ოდენობის არის. გადავიდეთ ინვესტიციებზე, რომელიც მიმდინარე წლისთვის შემცირებულია. სექსტატის მიხედვით 6 თვეში ქვეყნის ეკონომიკის სხვადასხვა დარგში ჩადებული ამერიკული ინვესტიციების მოცულობამ 52 მილიონ დოლარს გადააჭარბა, მაშინ როდესაც გასული წლის იანვარ-ივნისში ჯამურად თითქმის 83 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიტო. ამ მაჩვენებლით კი პირველ ათეულში მე-7 პოზიციას იკავებს. მნიშვნელოვანი წელი უჭირავს ფულადი გზავნილების მხრივაც. მხოლოდ სექტემბერში გზავნილების სახით 49 მილიონი დოლარი შემოვიდა, რაც წინა წლის სექტემბრისთვის მაჩვენებელს 18%-ით აღემატებოდა. 26%-იანი ზრდა იანვარ-სექტემბრის პერიოდში, თუ შევხედავთ მონაცემებს, და თანხებში ეს ყველაფერი 417 მილიონი დოლარი იყო. და ბოლოს ტურიზმი, ამერიკის შეერთებული შტატებიდან საქართველოში მოგზაურობის მაჩვენებელი არც ისე დიდია ოკეანის გაღმა მდებარე ქვეყნებიდან, რომლის მოსახლეობა 327 მილიონი ადამიანია. იანვარ-სექტემბერში საქართველოში განხორციელებული ვიზიტების რაოდენობა წლიურად თითქმის 11%-ით გაიზარდა და შედეგად 48000-ზე ცოტა მეტი ვიზიტი განხორციელდა. რას უნდა ველოდოთ ხელმოურად მობრუნებული დონალდ ტრამპის პრეზიდენტობის დროს საქართველოსთან არსებული ეკონომიკური კავშირების მიმართულებით? თემაზე სასაუბროდ სტუდიაში ჯეოკეისის ეკონომიკური მიმართულების მკვლევარი გურამ ბაკაშვილი გვერდდება. დილომშვიდობა საბადონო გურამ, მადლობა თქვენი დროისთვის. ყველაზე ცხელი და მნიშვნელოვანი თემა ეხება იმ საიმიგრაციო პოლიტიკას, რაც ყოველ შემთხვევაში წინა საარჩევნო დაანონსდებოდა. 13 მილიონი ადამიანია სხვადასხვა წყაროების ინფორმაციით არალეგალი, რომელიც ამერიკაში ცხოვრობს. რა წილი შეიძლება მოდიოდეს ეს საქართველოსა და რა მიმართულებით და რა ტიპის გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამ ნაწილში? მოგესალმები, დილომშვიდობის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. კი ბატონო, ტრამპის წინასაარჩევნო პერიოდი საკმაოდ დატვირთული იყო საიმიგრაციო საკითხით. შესაბამისად, საკმაოდ აქტიური მოლოდინებია იმასთან დაკავშირებით, რომ ის საკმაოდ აქტიურად ჩაერთვება აღსრულების საკითხში. შესაბამისად, საქართველოს მოსახლეობაც არ არის ამ კუთხით გამონაკლისი, რა თქმა უნდა, გავლენას იქონიებს. დროითი თვალსაზრისით, მიუხედავად იმისა, რომ ტრამპს ჩვევია საკმაოდ სწრაფი აღსრულების საკითხები იმ მიმართულებებთან დაკავშირებით, რომელიც მისთვის სტრატეგიულ მიმართულებებს წარმოადგენს, ფიქრობ, რომ საწყისი 1-2 წლიან პერიოდში ნაკლებად სავარაუდოა, რომ ისეთი მკვეთრი ცვლილებები განხორციელდეს. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ტრამპის ადმინისტრაციის პერიოდში 2016-დან 2020 წლამდე მას ანალოგიურად ჰქონდა, გახსოვთ, მექსიკის კედლის კეისის და ასე შემდგომ, თუმცა
მნიშვნელოვანი ცვლილებები, ანუ გარკვეული ცვლილებები არსებობდა, თუმცა ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილებები მაინც არ მოუტანია ამერიკის შეერთებული შტატებისთვის საიმიგრაციო კუთხით. მიუხედავად იმისა, რომ ეს უბრალოდ წინა საარჩევნო დაპირება იყო, შესაძლებელი არის, კი ბატონო, უფრო მეტი წილი დაპირებას ეკავოს, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ მან პირდაპირ ბმაში განახორციელოს მისი დაპირება რეალურ შედეგებთან. გამომდინარე იქიდან, რომ მის აღნიშნული მიზანს წარმოადგენს ის ეკონომიკური ჯაჭვის ნაწილი რეალურად, რაც დონალდ ტრამპს სამომავლოდ ამ შორეულ პერსპექტივაში გააჩნია ჩინეთთან მიმართებაში. მის უმთავრეს მიზანს წარმოადგენდა და ახლაც წარმოადგენს რელოკაციის საკითხები, საწარმოების რელოკაცია ჩინეთიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში შესაბამისად, და ამასთან ერთად განვითარება იმ ამერიკელი სამუშაო ძალის, რომელზეც მან უნდა გააკეთოს და დაამყაროს სრული ეკონომიკური ბალანსი. შესაბამისად, საიმიგრაციო პოლიტიკის განკაცრებაც, ასევე მისი, ესე ვთქვათ, ანუ ეკონომიკური, სტრატეგიული ეკონომიკური ხედვებიდან გამომდინარე, უკავშირდება ამერიკელი სამუშაო ძალის განვითარებას, რათა მან რელოკაციური პროცესების შემდგომ აქცენტი გააკეთოს ამერიკელ ხალხზე და ამით გააზარდოს საკუთარი ეკონომიკა, იმიტომ რომ ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი შევეხები, მის წინა საარჩევნო დაპირებებში მრავლად არსებობდა გადასახადების შემცირების საკითხები, როგორც ბიზნესის, განსაკუთრებით ბიზნესის მიმართულებით, მცირე საშუალო მსხვილი ბიზნესების კუთხით. შესაბამისად, ის ქმნის პლატფორმას, რომ ბიზნესებმა შეძლონ ამერიკაში საკუთარი საწარმო პროცესების განვითარება, და ამის პარალელურად მას სურს, რომ სწორედ ძირითად ძალას წარმოადგენდნენ ამერიკის მოქალაქეები. რა შეიძლება ველოდოთ, ჩვენამდენად დიდი წილი უჭირავს ფულად გზავნილებს, მათ შორის საქართველოს ეკონომიკაში, და თუ კი განვითარდება მოვლენები იმგვარად, რაც დაპირება იყო, რა გავლენა შეიძლება ქონდეს ამ ყველაფერ ჩვენს ეკონომიკაზე? კი ბატონო, რა თქმა უნდა, წილი საკმაოდ დიდი უკავია, და სამეულში ყოველთვის არის ამერიკიდან გზავნილების კუთხით ამერიკის შეერთებულ. დიახ, რა თქმა უნდა, ზარდიც არის, კი ბატონო, ზარდი გამომდინარე იქიდან, რომ ზარდი არის იმ ადამიანთა რაოდენობა, ვინც ამერიკაში ცდილობს სხვადასხვა გზებით თავის დამკვიდრებას. შესაბამისად, გავლენა ეკონომიკურად ჩვენ თუ შევხედავთ, საწყის ეტაპზე ვფიქრობ, რომ აუცილებლად შენელდება, იმიტომ რომ ეს ერთგვარი ეკონომიკური შოკი იქნება იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა ცდილობენ აღნიშნული პროცესის გავლას, ასევე მეორე მხრივ ის ადამიანები, ვისაც ახლა დაქვთ ეს პროცესი დასრულებული და აქტიურ ფაზაში არიან სამუშაო ძიების პროცესში. შესაბამისად, დიახ, გარკვეული შოკი საწყის ეტაპზე იქნება. მე ჩემი ვარაუდით, კლებასაც ვარაუდობ, ამერიკის შეერთებული შტატებიდან ფინანსური გზავნილების საწყის ეტაპზე, და ყველაფერი დამოკიდებული იქნება უკვე პროცესების რეალურ განვითარებაზე. თუმცა ის, რომ დადებითად არ აისახება ეს ფულადი გზავნილების კუთხით საქართველოს შემთხვევაში და როგორც სხვა ქვეყნების შემთხვევაში, თუმცა საქართველოს განსაკუთრებით სენსიტიური არის ჩვენთვის, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, მე სამეულს არასდროს არ გამცდარა ამერიკის შეერთებული შტატებიდან გზავნილების რაოდენობა, რა თქმა უნდა, ნეგატიურად აისახება როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ისევე იმ ადამიანებისთვის, ვინც ამერიკის შეერთებულ შტატებში ცდილობენ რომ დაემკვიდრონ საკუთარი თავი. რა შეიძლება ველოდოთ, სხვა მიმართულებით იგივე ვაჭრობა, ტურიზმი და ასე შემდეგ ამ ნაწილში რაიმე ნეგატიური მოლოდინები რამდენიმე შეგა კონდეს ჩვენი პოლიტიკიდან გამომდინარე, რაც გვაქვს ტურიზმის ნაწილში, თქმა შეიძლება ეს რიცხვებში კლებაში გამოისახოს? ტურიზმი ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი სექტორი არის, რომელიც ყველაზე აქტიურად არის ბმაში იმ პოლიტიკურ პროცესებთან, რომელიც უკავშირდება უფრო გეოპოლიტიკურ პროცესებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. შესაბამისად, ტურიზმის კუთხით შეიძლება გარკვეული ცვლილებები განხორციელდეს, თუმცა სხვა სექტორებში ვფიქრობ, რომ პროცესი ანალოგიური დინამიკით უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ცვლილება ტრამპის არჩევით სხვა, ესე ვთქვათ, ანუ ინდუსტრიებში საქართველოსთან მიმართებაში გულისხმობ. ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილებას მე ვერაფერს ვერ ვხედავ ცვლილების საფუძველს, უპირველესად, რომ გარკვეული ცვლილებები ჩვენ ვივარაუდოთ, სტანდარტულად გაგრძელდება ის პროცესები, იმიტომ რომ ამერიკას და ტრამპის ადმინისტრაციას ბევრად უფრო გლობალური გამოწვევების წინაშე დგას, ან ბევრად უფრო მეტად უფრო გლობალურ პრობლემების გადაჭრას ისახავს მიზნად, რომელიც უკავშირდება ჩინეთის სამომავლო შესაძლო დომინაციის პრევენციას, და შესაბამისად ამ კუთხით საქართველოს მიმართებაში ნაკლებად სავარაუდოა, რომ რაიმე სახის დამატებითი ცვლილება განხორციელდეს. გულისხმობ მხოლოდ აი პროცეს ტრამპის არჩევიდან, როგორ შეიძლება განვითარდეს, თორემ სხვა გეოპოლიტიკური მოვლენები, როგორ განვითარდება თუ ასევე პოლიტიკური მოვლენები, ყველაფერი ასე თუ ისე მაინც დამოკიდებული იქნება მსგავს პროცესებთან.
ხომ არ შეიძლება ველოდოთ ისე მიგრაციულ ამბებს რომ იუბრუნდეთ კონკრეტული სქემების შექმნას, თუ კი ვქოთ ხა არა ლეგალების პრობლემაა, ვქოთ რაღაცა უფრო სისტემური გახდეს ეს ყველაფერი, სხვადასხვა ტიპის პროგრამები და სქემები შემუშავდეს, რითაც რაღაცნაირად გადაიჭრება გარკვეულწილად ეს პრობლემა. ამ მიმართულებით ხო არ შეიძლება უფრო წავიდეს სიტუაცია, ვიდრე ვქოთ რაღაცა დეპორტის მასობრივი დეპორტით. თუ გულისხმობთ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების გადმოსახედიდან და მათი ადმინისტრაციის გადმოსახედიდან, თეორიულად შესაძლებელია მსგავსი პროექტების არსებობა, იმიტომ რომ სრულად რა თქმა უნდა წარმოუდგენელია, რომ ის საწარმო პროცესები და ის მოთხოვნა, რომელიც წარმოების მხრიდან გაჩნდა ამერიკის შეერთებული შტატებში, თუნდაც იმ ბიზნეს მიღწევის შემთხვევაში, რომელიც დონალდ ტრამპს გააჩნია, რა თქმა უნდა გარკვეული დამატებითი სამუშაო ძალა მაინც აუცილებელი იქნება, რომ საწარმო პროცესების მოთხოვნა სრულად იყოს დაკმაყოფილებული. მეორე მხრივ, ჩვენ თუ შევხედავთ ამას საქართველოსა და ამერიკის პირდაპირი ურთიერთობების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, თეორიულად შესაძლებელია, თუმცა ამ ყველაფრის წინაპირობები აუცილებელი არის, რომ სხვადასხვა კუთხით განვითარდეს და შემდგომ უკვე, როდესაც ის მომენტი დადგება, კონკრეტული სტრატეგიული მომენტი, როდესაც აი საქართველო მოექცევა ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიულ ინტერესებში, ზუსტად სამუშაო ძალის კუთხით, მან რა თქმა უნდა შესაძლებელი იქნება. თუმცა საქართველოს მხრიდან, რომ საქართველოს ხელისუფლება იყოს ინიციატორი მსგავსი პროცესის, ნაკლებად მიმაჩნია, რომ მას რაიმე სახის საფუძველი გააჩნდეს რეალური შედეგების კუთხით. უფრო სტრატეგიულად თუ დაემთხვევა ჩვენი ინტერესი, ამერიკის გლობალური ინტერესი და მეორე მხრივ საქართველოს ექნება იმის შესაძლებლობა, რომ იყოს მიმწოდებელი მსგავსი სახის სამუშაო ძალის, რა თქმა უნდა შესაძლებელი იქნება აღნიშნულ წელში. ინვესტიციების ნაწილში მეც ვახსენე, რომ შემცირებულია მნიშვნელოვნად მიმდინარე წლის 6 თვის მონაცემებს, თუ შევხედავთ გასული წლის ანალოგიურ პერიოდს მეჩვენებას, რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ უფრო მეტი ამერიკული ინვესტიცია მათ შორის შემოვიდეს და რაზეა ეს ყველაფერი დამოკიდებული? დიახ, საინტერესო კითხვა არის. საწყის ეტაპზე აღსანიშნავია, რომ ზოგადად გლობალური ტენდენცია ბოლო წლებში საკმაოდ შემცირდა და ბოლო წელს, თუნდაც ანუ 2024 წელი რო ავიღოთ, პირდაპირი უცხოური ინვესტიციების წილი საკმაოდ შემცირებულია, განსაკუთრებით თუ ავიღებთ გამვითარებადი ეკონომიკის სტატუსის მქონე ქვეყნებში. შესაბამისად, არც საქართველო არის მაკუთხით გამონაკლისი, იმიტომ რომ ეს აღნიშნული გეოპოლიტიკური სიტუაცია საკმაოდ მნიშვნელოვან როლს თამაშობს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ახალისების კუთხით. შესაბამისად, მნიშვნელოვანი იქნება და რა თქმა უნდა საყურადღებო იქნება ის გარემოება, რომ გარკვეულწილად დაბალანსდეს და სტაბილური გახდეს გეოპოლიტიკური სიტუაცია. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები წარმოადგენს იმ მულტილატერალური ურთიერთობების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფაზას, რომელიც უყურებს და აღიქვამს ქვეყანაში სხვადასხვა პროცესებს, არამხოლოდ ეკონომიკურ პროცესებს, არამედ მარეგულირებელ საკანონმდებლო პოლიტიკურ პროცესებს, რომელთა ბალანსის შემდგომ უკვე ხდება ინვესტიციების ზოგადი, ესე ვთქვათ, ანუ სურათის სულიერება დადებითი თუ ნეგატიური თვალსაზრისით. შესაბამისად, დიახ, ანუ საქართველოს შემთხვევაშიც არსებობს გარე გამოწვევები, გეოპოლიტიკური კუთხი და არსებობს შიდა გამოწვევებიც, რომელიც საბოლოო ჯამში აისახება ინვესტიციების კლებაზე, რომელიც დღეს ქვეყანას გააჩნია. გურამ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და პასუხებისთვის. ბაგაშვილი GeoCase-ის ეკონომიკური მიმართულების მკვლევარი გვსტუმრობდა საქმიანი დილის სტუდიაში.